მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9 საათზე, მე ვარლამ ციკლაური ვარ. საქართველოს ფეხბურთელთა ეროვნული გუნდი ევფას ერთა ლიგის ფინალში ითამაშებს. ქართველმა ფეხბურთელებმა დინამო არენაზე გამართულ შეხვედრაში ბელარუსის ნაკრები 1-0 დაამარცხეს. მეტოქის გუნდის კარში ერთადერთი ბურთი 11 მეტრიანი დარტყმით თორნიკე უქრიაშვილმა გაიტანა. ფინალში საქართველოს ნაკრების მეტოქე ჩრდილოეთ მაკედონიის ეროვნული გუნდი იქნება, რომელმაც ნახევარფინალში კოსოვოს 2-1 მოუგო. შეხვედრა 12 ნოემბერს თბილისში შედგება და გამარჯვების შემთხვევაში საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე ითამაშებს. მადლობა გულ შემატკივარს. ულოცავ ყველას ამ გამარჯვებას, ძალიან დიდი გამარჯვებას, ერთი ნამბიჯი დაგვრჩა. ევროპის ძირითად ჯგუფამდე მე მჯერა რომ პირველი ტაიმი კარგად ვითამაშეთ, მეორე ტაიმში უფრო დაცვით ფეხბურთი ვითამაშეთ და კიდევ ერთი ნამბიჯი დაგვრჩა ჩვენ მიზნამ. სოციალურ ქსელში თუ თამაშის წინ ან გუშინაც ვარჯიშის წინ რამდენი გულ შემატკივარი იყო, ამას ყველა გრძნობდა და ძალიან დიდი მხარდაჭერა არის ჩვენთვის ეს და ძალიან დიდ მოტივაციას გვაძლევს, ამიტომ აუცილებლად უნდა გააგრძელონ ასე ჩვენთან გვერდში დგომა. ევროპის ჩემპიონატზე მოსახვედრად მორიგინა ბიჯი გადავდგით. კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ჩვენი გუნდი კაშიას და კანკავას გარეშე წარმოუდგენელია. კიტეიშულს მეტი შეეძლო, კვარაცხელიას კი საოცარი ინდივიდუალიზმი აქვს. საერთო ჯამში ყველაზე კარგად დაცვის ხაზმა ითამაშა. რაც შეეხება გიორგი ჩაკვეტაძეს, სამწუხაროდის ოქტომბრის დარჩენილ თამაშებში ვერ დაგვეხმარება. თანაბარი თამაში იყო, რომლის ბედიც ერთმა პენალტმა გადაწყვიტა. მეორე ტაიმში გაცილებით კარგად ვითამაშეთ, მაგრამ არ გაგვიმართლა. თანამდებობიდან გამიშვებენ თუ არა ჯერჯერობით არ ვიცი. კარგი იქნება თუ ჩემი მუშაობა კომპლექსურად შეფასდება და მხოლოდ ამ შეხვედრის წაგებისთვის არ გამიშვებენ. ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარების გამო ერთა ლიგის ნახევარფინალური მატჩი ტრიბუნებზე გულშემატკივრების გარეშე გაიმართა. თუმცა ქომაგებმა საქართველოს ნაკრები მარტო არ დატოვეს. გუნდის ავტობუს სტადიონის შესასვლელში ქომაგები დახვდნენ და ფოიერვერკებით და შეძახილებით გაამხნევეს. მძიმე და დაძაბული შეხვედრის დასრულება კი თბილისის ქუჩებში საერთო სახალხო ზეიმში გადაიზარდა. შევძელით ღირსეული გამარჯვება ჩვენმა ბიჭებმა საქართველო გამოაკებით ბიჭებო რა თქმა უნდა ყოველთვის როცა ჩვენი ნაკრები თამაშობს მე ველი ამ შედეგს ეს ნამდვილად ისტორიული გამარჯვება არ უც ძალიან ძალიან ბედნიერი ვარ ესეთ ბედნიერი ალბათ არასდროს არ ყოფილვარ მხოლოდ და მხოლოდ ერთი ნაბიჯი გვაშორებს ევროპის ჩემპიონატამდე და იმედი მაქვს რომ იმ თამაშსაც მოვიგებთ ერთ-ერთი პირველი ვინც საქართველოს საფეხბურთო ნაკრებს და გულშემატკივრებს გამარჯვება მიულოცა ქვეყნის პრემიერ-მინისტრი იყო. გილოცავთ საქართველო იგებს წერს გიორგი გახარია ფეისბუქის საკუთარ გვერდზე. საქართველოს საფეხბურთო ნაკრებს ბელარუსთან გამარჯვებას ულოცავს განათლების მინისტრი ბელარუსის ნაკრებთან დღევანდელი მოგება მართლაც რომ განსაკუთრებით დასაფასებელია. ახლა დასახულ მიზანს მხოლოდ ერთი გამარჯვება გვაშორებს, მჯერა ბოლომდე იბრძოლებთ და ნოემბერში გადამწყვეტი თამაშის მოგებასაც შეძლებთ. განაცხადა მიხეილ ჩხენკელმა. დარწმუნებული ვარ გამარჯვებას ფინალში აუცილებლად ვიზეიმებთ, აცხადებს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი. საქართველოს ნაკრებს და ქომაგებს მადლობას უხდის. კიდევ ერთხელ ვულოცავ თითოეულ ქართველს ამ უდიდეს წარმატებას, წერს ლევან კობიაშვილი ფეისბუქის გვერდზე. საქართველოს ეროვნულ საფეხბურთო ნაკრებს ბელარუსთან გამარჯვებას ულოცავს კახაკალაძე. ჩვენ ეროვნული ნაკრების წარმატებამ გაახარა მთელი ქვეყანა, საბოლოო გამარჯვებას ერთი ნაბიჯი გვაშორებს. იმედი მაქვს საქართველოს ეროვნული ნაკრები კიდევ არაერთ თხელ გაგვახარებს, წერს კალაძე ფეისბუქის გვერდზე. საქართველოს ნაკრებს გულშემატკივრობდნენ ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატები. ღიაცის ქვეშ დამონტაჟებულ დიდ ეკრანზე მატჩს თვალყურს ადევნებდნენ ქართული ოცნების დიდუბე ჭყურეთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გიორგი ვოლსკი და ქართული ოცნების პროპორციული სიის წევრი რიმა ბერაძე. მატჩის ტრანსლირება ქართული ოცნების ჭყურეთის რაიონის ახალგაზრდული ორგანიზაციის ინიციატივით ვარდების ბაღში მოეწყო. დუალის მიმართულები გააკეთა პასი.
ჩანსაღი გარემო, ერთმანეთის სიყვარული და ფეხბურთის ესოდენ დიდი კომაგობა. ვისურვებდი რომ ჩვენმა ფეხბურთელებმა, ისევე როგორც სხვა სპორტსმენებმა, უფრო მეტად გაგვახარონ სტაბილური თამაშით, ჩანით, რაც აუცილებელია და იმედი მგვაქვს რომ უკეთესად ითამაშებენ შემდეგ ტურში. გამარჯვება მოულოცოთ მთელ საქართველოს. ძალიან კარგი საღამო გამოგივიდა. პირველ ყოვლისა დავიწყეთ ჩვენ კიბერთამაშები და ძალიან კარგია, საინტერესო იყო დღევანდელი ჩვენი ახალგაზრდობისათვის აი ესეთი ერთ-ერთი მიმდინარეობა. საღამო დააგვირგვინა ჩვენი ქვეყნის გამარჯვება. მიხარია რომ ჩვენმა ფეხბურთმა გამოიმარჯვა, მინდა მოგილოცო და თითოეულ საქართველოს მოქალაქეს მივილოცო. საქართველოს ნაკრებს უგულშემატკივრეს მთაწმინდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ბექა უდიშარია საარჩევნო შტაბში სპეციალურად დამონტაჟებულ მონიტორთან ათობით ახალგაზრდა შეიკრიბა და ნაკრების გამარჯვება მაჟორიტარობის კანდიდატთან ერთად იზეიმეს. მე მიხარია, რომ ქართული ფეხბურთი ვინც არ უნდა თქვას და როგორც არ უნდა თქვას წინ მიდის. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ფედერაციას, მინდა დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს ნაკრების თითოეულ ფეხბურთელს, სამწვრთნელო შტაბს და ყველა იმ ადამიანს, ვინც დღევანდელი შედეგისათვის იღვაწა მთელი სულით და გულით. ბიძინა ივანიშვილი სპეციალურ განცხადებას ავრცელებს და ხაზგასმით აღნიშნავს, რომ გმობს ყველანაირ ძალადობას, რომელიც ზიანს აყენებს წინა საარჩევნო პროცესს და დემოკრატიის ხარისხს ქვეყანაში. პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის თქმით, ქვეყნის დემოკრატიული წინსვლისთვის უაღრესად მნიშვნელოვანია წინა საარჩევნო კამპანიამ ჩაიაროს მშვიდ გარემოში. მისი განმარტებით რადიკალურმა ოპოზიციურმა ჯგუფებმა ძალადობა წინა საარჩევნო კამპანიების თანდმოვლენად აქციეს. ბიძინა ივანიშვილი განსაკუთრებით ტრებით ქართული ოცნების მხარდამჭერებს მოუწოდებს პროვოკაციებს ნუაყვებიან. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე დარჩენილია 3 კვირა. ეჭქარეშია, რომ ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული წინსვლისთვის უაღრესად მნიშვნელოვანია წინა საარჩევნო კამპანიამ ჩაიაროს მშვიდ გარემოში, თავსმოხვეული აგრესიისა და მღელვარების გარეშე. მე ვგმობ ყველანაირ ძალადობას, რაც ზიანს აყენებს წინა საარჩევნო პროცესს და დემოკრატიის ხარისხს ქვეყანაში. ფაქტია, რომ რადიკალურმა ოპოზიციურმა ჯგუფებმა ძალადობა წინა საარჩევნო კამპანიების თანდევმოვლენად აქციეს. უკანასკნელ პერიოდში მათი მხრიდან გახშირდა პროვოკაციები, რასაც რიგ შემთხვევებში ჩემდა სამწუხაროდ წამოეგნენ ქართული ოცნების მხარდამჭერებიც. არის საფრთხე, რომ არჩევნების მოახლოებით ებასთან ერთად ასეთი ხასიათის ძალადობრივი დაპირისპირებები უფრო გახშირდეს. როდესაც კონფლიქტი ხდება, ძნელია იმის გარჩევა, ვინ არის ინიციატორი და ვინ პროვოკაციის მსხვერპლი. ეს განსაკუთრებით ძნელია ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის, ვინც არჩევნებს აკვირდება და ვისი შეფასებებიც საარჩევნო პროცესის თაობაზე ქვეყნისთვის უკიდურესად მნიშვნელოვანია. მინდა მაქსიმალური თავშეკავებისკენ მოუწოდო ყველას, განსაკუთრებით ქართული ოცნების მხარდამჭერებს. ნუაყვებით პროვოკაციებს, ნუ მივცემთ რადიკალურ ჯგუფებს იმის საშუალებას, რომ დააზიანონ საარჩევნო გარემო და ქვეყნის საერთაშორისო რეპუტაცია. ძალადობა და ქვისროლა მათი ხელწერაა, სწორედ ასე მოვიდნენ ისინი თავის დროზე ხელისუფლებაში და დღესაც ასე სურთ გადაფარონ საკუთარი უპერსპექტივობა და გარდაუვალი მარცხი მოახლოებულ არჩევნებში. ჩვენ ყოველთვის ვემიჯნებოდით ძალადობას. ესაა ქართული ოცნების ხელწერა და სწორედ ეს გამოგვარჩევს ჩვენ მათგან. უდავო ფაქტია, რომ ჩვენ ამჟამად ძალზე მყარი პოზიციები გვაქვს. ქართული ოცნება დამაჯერებლად იმარჯვებს ამ არჩევნებში. ყველა კვლევა ადასტურებს, რომ ქართული საზოგადოების უპრეცედენტო მხარდაჭერის ფონზე ჩვენი საპროგნოზო მაჩვენებელი 54-დან 60%-ამდე მერყეობს და რიგ შემთხვევებში 63%-საც კი აჭარბებს. შესაბამისად, დღეს ჩვენ ყველანაირი ძალისხმევა უნდა მივმართოთ არა დამატებითი ხმების მობილიზებისთვის, რაც 1-2%-ში თუნახავს გამოხატულებას და არჩევნების შედეგებზე პრინციპულ გავლენას ვერ მოახდენს, არამედ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ არჩევნები მშვიდ და სამართლიან გარემოში ჩატარდეს და მის შედეგებში ეჭვის შეტანა ვერავინ შეძლოს. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო საზოგადოებას, განსაკუთრებით ქართული ოცნების მხარდამჭერებს, ნუაყვებით პროვოკაციებს, გამოვიჩინოთ მაქსიმალური თავშეკავება, მოუთოკოთ ემოციები, რომ მშვიდად მივიდეთ არჩევნებამდე და მშვიდად გავაგრძელოთ ცხოვრება საქართველოს წარმატებისთვის. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო დღეს ონში ამბროლაურის ონის საგერის მესტიისა და ლენტეხის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს გოჩა ენუქიძეს წარადგენს. წარდგენას ქართული ოცნების გენერალური მდივანი კახაკალაძე, აღმასრულებელი მდივანი ირაკლი კობახიძე, პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია და პარტიის სხვა ლიდერები დაესწრებიან. გოჩა ენუქიძე ღირსეული კაცია, შეყვარებული თავის სამშობლოში, თავის კუთხეზე. მე ფიქრობ, დინჯი რაჭველები სწორ გადაწყვეტილებას მიიღებენ, როგორც მაჟორიტასთან დაკავშირებით, ისე სწორად
შეაფასებენ ქართული ოცნების პოტენციალს, გადაარჩინოს ეს ქვეყანა იმისაგან, რასაც გვემუქრებიან, ზოგი შიგნიდან, ზოგი გარედან. საქართველოს ტერიტორიების საწინააღმდეგო ჩადენილ ქმედებებში ბრალდებულებს ივერი მელაშვილსა და ნატალია ილიჩოვას აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდათ. აზერბაიჯანთან სახელმწიფო საზღვრის დელიმიტაცია დემარკაციის სახელმწიფო კომისიის ყოფილი წევრები ბრალს არ აღიარებენ. საგამოძიება უწყება კი დამნაშავეთა წრის გაფართოებას არ გამორიცხავს. მე და ივერი მთელი საზღვარი ფეხით მოვიარეთ. ჩვენ ვიარეთ ქედები, მდინარეები და ყველა რელიეფი ვიცით. სახელმწიფო საზღვრის დელიმიტაციის ამ პროცესისას რუკების შედარება შეიძლება მაგიდასთან, მაგრამ წადით საზღვართან და შეადარეთ, რამდენად სწორია ეს რუკები. აი ერთ დილეტანტმა რუკა, რომელიც საკითხო კარგად თავიდან ბოლომდე არ იცის, მისი შინაარსი და მეორეს და აღმოაჩინა თავის ქუაში, რომ ვითომ რაღაც ეს ხაზი რატი არსებობს, არ იქადა ფართობი დავწარმოო. ნუ რა სუკაცაო. ეს გაწოლება არის უკანონო. რეალურად არ არსებობდა ბრალდების მხარის შუამდგომლობის რა დამადასტურებელი რაიმე ფაქტობრივი მტკიცებულება. თუმცა ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ იმ საზოგადოებრივი წნეხიდან გამომდინარე და ბრალდების სპეციფიკიდან გამომდინარე მოსამართლემ, ასე ვთქვათ, მხოლოდ ამითი ხელმძღვანელობა. მოსამართლემ გამოიტანა ეს გადაწყვეტილება, რაც პროკურორს უნდოდათ, არა ეს გადაწყვეტილება, რაც სამართლებრივად იყო დასაბუთებული და შესაძლებელი, რომ გამოყენებულიყო. სამართლებრივი არგუმენტები ქალბატონის მიმართ პატიმრობის გამოყენების ამ საქმეში და გაჟღერებული არგუმენტებით არ არსებობდა, მაგრამ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ, აუცილებლად გავასაჩივრებთ. თბილისის ინფექციურ საავადმყოფოს წუხელკიდებს 3 ახალი COVID ინფიცირებული პაციენტი დაემატა, 10 კი გამოჯანმრთელდა. ჯამში კლინიკაში 42 პაციენტი მკურნალობს, მათგან 6 მძიმეა და 1 კრიტიკული. ბოლო მონაცემებით ქვეყანაში კორონავირუსის სულ 10,225 დადასტურებული შემთხვევაა, მათ შორის განკურნებულია 5,553. ვირუს საქართველოში სულ 66 ადამიანია მსხვერპლა. პათოლოგიის ცენტრში გუშინ გახდა 42 COVID ინფიცირებული. გაეწერა 10 პაციენტი, შემოვიდა 3. პაციენტების ზოგადი მდგომარეობა უმეტესობის გახლავთ საშუალო სიმძიმის, ყავს 6 მძიმე პაციენტი, მათგან 1 კრიტიკული, თუმცა მისი მდგომარეობას რამდენადმე გაუმჯობესებულია. რეგიონში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარება განიხილეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით გამართულ ოპერატიული შტაბის სხდომაზე, რომელსაც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე წესრებოდა. დაიგეგმა სხვადასხვა კლინიკიდან დამატებით ექიმების მობილიზება აჭარაში ინფიცირების ახალი შემთხვევების კლება და სტაბილიზაციის ტენდენცია იკვეთება. გუშინ განიკურნა 230 პაციენტი, გასული დღე-ღამის განმავლობაში ჩატარდა 1200-მდე PCR ტესტი, გამოვლინდა ინფიცირების 230 ახალი შემთხვევა. სიტუაცია, რა თქმა უნდა, არის სტაბილური, კონტროლს დაქვემდებარებული, ყველა პირი და ყველა კონტაქტი არის სამედიცინო მეთვალყურეობის ქვეშ და მე მინდა მოსახლეობას კიდევ ერთხელ მიუმართო. იმისათვის, რომ ჩვენი ეს კლებადი დინამიკა კიდევ უფრო ინტენსიური გაახდეს და მომდევნო დღეებში კიდევ უფრო მეტად შევამციროთ ახალი შემთხვევების რაოდენობა, აუცილებელია ყველა მობილობა დავიყვანოთ მინიმუმამდე. ბოლო რამდენიმე დღეა უკვე იკვეთება გარკვეულწილად სტაბილიზაციის ტენდენცია, რისი მოლოდინი ინიც გქონდა და ამაზე არაერთხელ იყო საუბარი. მნიშვნელოვანია ის, რომ ძიმე შემთხვევების მართვა იყოს შესაფერისი და პაციენტები, რომლებიც მოხვდებიან ჰოსპიტალში, ქონდეთ მაღალი ხარისხის სერვისი. 7 ახალი COVID დადებითი პაციენტი დაემატა ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოს, ისინი დადასტურებულ შემთხვევებთან კონტაქტში მყოფი პირები არიან. ჯამში კლინიკაში მკურნალობას 65 პაციენტი განაგრძობს, მათგან 2 კრიტიკულად მძიმე, 7 კი საშუალო სიმძიმისა. პაციენტების ზოგადი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. 65 COVID ინფიცირებული პაციენტი ყავს, 19 საკვლევის პასუხსველოდებით გაეწერა 5 პაციენტი. 3 თვითიზოლაციაში, 2 каранტინში. ჯამში მივიღეთ 7 ახალი COVID ინფიცირებული პაციენტი. ამ 7 პაციენტიდან თითქმის ყველა ქუთაისიდანაა. 2 კრიტიკულად მძიმე ყავს, 7 მძიმე, რაღაცა საშუალო სიმძიმის პაციენტები. გორის მესამე საჯარო სკოლა სწავლების დისტანციურ რეჟიმზე გადავიდა. დისტანციურ სწავლებაზე გადასვლა აუცილებელი მას შემდეგ გახდა, რაც COVID-19 კიდევ ერთ მოსწავლეს დაუდასტურდა, ერთის ტესტის პასუხს კი ელოდებიან. თვითიზოლაციაში გადასვლის რეკომენდაცია 8 პედაგოგს მიეცა, სკოლაში სულ 1300-მდე მოსწავლეა.
არ გამოგვივიდა მხოლოდ ერთი კლასის გადაყვანა დისტანციურ სწავლებაზე, ვინაიდან მასწავლებლების არც თუ ისე პატარა რაოდენობა იყო ამ კლასში შემსვლელი და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ სკოლა ორი კვირის განმავლობაში მთლიანად დისტანციურ რეჟიმზე იმუშაოს. დავით ძალკალიანმა საყოველთაო ჯანდაცვის საკითხზე მეგობართა ჯგუფის მინისტრთა დონის შეხვედრაში მიიღო მონაწილეობა, ის იაპონიის, საქართველოსა და ტაილანდის, ასევე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის თანამასპინძლობით დისტანციურ რეჟიმში გაიმართა. მის მიზანს კორონავირუსთან ეფექტიანად ბრძოლის საქმეში საყოველთაო ჯანდაცვის როლის და მნიშვნელობის შეფასება და ამ მხრივ ქვეყნების გამოცდილების გაზიარება წარმოადგენდა. მსოფლიოში COVID-19-ის გავრცელების პირველივე დღეებიდან ჩემმა მთავრობამ ბრძოლა ორი მიმართულებით დაიწყო: მოქალაქე და ჯანმრთელობისა და სიცოცხლის, ასევე ეკონომიკის გადასარჩენად. თებერვალში საქართველოში ინფექციის პირველი შემთხვევის დადასტურების შემდეგ ვირუსის გამრავლების სიჩქარეზე და სხვა ეპიდემიოლოგიურ პარამეტრებზე მუდმივი კონტროლი ხორციელდებოდა და მთავრობის მიერ მიღებული ყველა ზომა ამ დაკვირვებებს შეესაბამებოდა. ყველასათვის განურჩევლად იმისა, თუ ვინ არიან ისინი და საცხოვრობენ. ხელმისაწვდომია უფასო ტესტირება და COVID-19-ის მკურნალობა. დღეს საქართველო COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლაში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მაგალითია, რასაც მრავალი საერთაშორისო შეფასება მოწმობს. ეს წარმატება ძირითადად დამოკიდებულია საყოველთაო ჯანდაცვის რეფორმაზე, რომელიც საქართველოს მთავრობამ 2013 წელს დაიწყო და ჯანმოს ევროპის რეგიონალური ოფისის მნიშვნელოვანი მხარდაჭერითა და ხელმძღვანელობით განხორციელდა. ასეთი იყო ახალი ამბები 9-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ სერტელიჯზე. ქრონიკა კი პირდაპირ ეთერში ზუსტად 10 საათზე დაბრუნდება დროებით.